31 დეკემბერს 19 საათზე დიას წლის ბოლო მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში ნახავთ. მულტფილმის გმირებიდან რომელიც გაგონებთ ბატონი მიშა გოგინაშვილი. ბალს. გორის საკრებულოს დეპუტატებს რთული გამოცდა აქვთ ჩასაბარებელი. როგორ უპასუხებენ უხერხულ და დამაბნეველ კითხვებს ადამიანები, რომლებიც მთელი წლის განმავლობაში მხოლოდ პოლიტიკურ განცხადებებს აკეთებდნენ? არ ვიცი ხა, ზუსტად არ მახსენდება, მაგრამ შრეკის იმაში დედრის შრეკი რა შევადარებდი.